Kalbatonemba და ბატონებო, მადლობას გიხდით საქართველოს პარლამენტში მობრძანებისთვის. მივესალმები ევროკავშირის ბატონ იანოშ ჰერმას, მივესალმები ბატონ მინისტრს, მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია მოგესალმოთ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციის გახსნაზე, რომელიც საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების ხელშეკრულების მიმდინარე და სამომავლო ამოცანებს შეეხება და ჩვენ მოხარული ვართ, რომ საქართველოს პარლამენტის პლენარული სხდომათა დარბაზი მას მისდევს ამ ღონისძიებას. ევროკავშირის აღმოსავლეთის პარტნიორობის სამიტმა, რომელიც რამდენიმე დღის წინ დასრულდა, საქართველოს ხელისუფლების დემოკრატიული და ლიბერალური რეფორმების წარმატება კიდევ ერთხელ დაადასტურა. მინდა გულწრფელად მოგილოცოთ საქართველოს წარმატება ყველას, პარლამენტს, მთავრობას და სამოქალაქო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოებას. საქართველო უკვე უპირობოდა აღიარებული აღმოსავლეთის პარტნიორობის ყველაზე წარმატებულ ქვეყნად, თუმცა ეს ჩვენი თვითმიზანი არასოდეს ყოფილა. საქართველოს ხელისუფლების ამოცანაა, რომ ჩვენი ურთიერთობების მზარდი ინტენსივობა ევროკავშირთან სრულფასოვანი წევრობით დაგვირგვინდეს. ევროატლანტიკურ ალიანსსა და ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისა და დემოკრატიული განვითარების გარანტია იქნება. ამიტომაც ჩვენი ხელისუფლებისა და ხალხის ინტერესები და ენერგია ამ მიზნის შესრულებისკენ უნდა იყოს მიმართული. მოგეხსენებათ, რომ გარკვეული ასთა სხვადასხვაობა ევროკავშირის მომავლის თაობაზე თავად მის წევრ სახელმწიფოებს შორის არსებობს. ამის მიუხედავად, ჩვენი საზოგადოება სულ უფრო მეტად იზიარებს საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანს, რაც ნიშნავს, რომ დასავლური თანამეგობრობის წევრობა ხელისუფლების სურვილი კი არა, ხალხის თავისუფალი ნების გამოვლინებაა. სასხვერპლოა, რომ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანება არ არის მხოლოდ ხელისუფლების მიზანი და საზრუნავი. საქართველოს სამოქალაქო საზოგადოება ყოველთვის იყო და არის ამ პროცესის ერთ-ერთი მთავარი ამოძრავებელი ძალა. ხელისუფლებასა და სამოქალაქო სექტორს შორის აზრების გაცვლა და ძალისხმევის კოორდინირება მისასალმებელია და აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ევროკავშირს და მის წარმომადგენლობას პირადად ბატონ იანოშ ჰერმას. დღევანდელი კონფერენცია სწორედ ამგვარი კოორდინაციისა და მჭიდრო თანამშრომლობის მაგალითია. სიმბოლურია, რომ ევროკავშირთან ურთიერთობების განსახილველად ხელისუფლება და სამოქალაქო საზოგადოება საქართველოს პარლამენტში შეიკრიბა, რადგან პარლამენტი იყო თანამედროვე ქართული დემოკრატიის საკვანი და რჩება დემოკრატიის მთავარ საყრდენად საქართველოში. მისასალმებელია, რომ დღევანდელი კონფერენცია პრაქტიკულად საქართველოს წინაშე არსებულ ყველა მნიშვნელოვან პრობლემასა და სამომავლო გამოწვევას ეხება. მე მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს მთავრობის წევრებს, რომლებიც მონაწილეობას იღებენ დღევანდელ დისკუსიებში. მინდა მიმართო ასევე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების წარმომადგენლებს, თქვენი მონაწილეობა ევროკავშირთან ასოცირების საკითხების განხილვაში რამდენიმე თვალსაზრისითაა მნიშვნელოვანი. უპირველეს ყოვლისა, თქვენი ენერგია და ენთუზიაზმი, მართვის უნარი და კომპეტენცია საქართველოს მოსახლეობისთვის და ევროკავშირის ქვეყნებისთვის იმის ნათელი დადასტურებაა, რომ საქართველო სწრაფად ვითარდება და მალე შეძლებს მიაღწიოს ევროკავშირის წევრობისათვის საჭირო სტანდარტებს. თქვენი მოსაზრებები და რეკომენდაციები დიდ სამსახურს უწევს საქართველოს პარლამენტსა და მთავრობას საჭირო საკანონმდებლო ბაზისა და პოლიტიკის შემუშავებაში, რითაც იზრდება ხელისუფლების წარმატებისა და ეფექტურობის დონე. თქვენი მონაწილეობა ევროკავშირთან დაახლოების პროცესში ზრდის ამ პროცესისა და მისი შედეგების ლეგიტიმურობის ხარისხს და ბევრად მეტ ადამიანს აძლევს ამ ისტორიულ საქმეში ჩართვის საშუალებას. სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების პროცესში ჩვენ საერთო მიზნებს ემსახურება. მოქალაქეების ცხოვრების პირობების გაუმჯობესებას და ყველა ადამიანისა და სოციალური ჯგუფის შესაძლებლობების გამოვლენისათვის უკეთესი ვითარების შექმნას. ასე რომ ჩვენ ევროკავშირთან დაახლოების პროცესში პარტნიორები ვართ და პარტნიორები უნდა ვიყოთ. საქართველოს პარლამენტის სახელით სადვართ შემდგომი თანამშრომლობისათვის, ველით თქვენს აქტიურ ჩართულობას და მონაწილეობას, რომლის გარეშეც პარლამენტსაც და მთავრობასაც ძალიან გაუჭირდებოდა საქართველოს მოსახლეობის არჩევანის წარმატებით შესრულება. ბოლოს მინდა მადლობა გადავუხადო აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნულ პლატფორმას და წარმატება გისურვოთ დღევანდელი კონფერენციის საინტერესოდ და ნაყოფიერად წარმართვაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.
მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმის სახელით. Როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმის შორის გაფორმებული თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში დღეს მეორედ იმართება ერთობლივი კონფერენცია საქართველო-ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების განხორციელების და საქართველოს ევროინტეგრაციის მიმდინარეობის შეფასების შესახებ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პარლამენტს და პარლამენტის სპიკერს მასპინძლობისთვის, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატს და სახელმწიფო მინისტრს კონფერენციის თანაორგანიზებაში და ევროკავშირის წარმომადგენლობას საქართველოში და ევროკავშირის ერთს აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის ეროვნული პლატფორმის მხარდაჭერისთვის. სამწუხაროა, რომ კონფერენციას არ ესწრებიან საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ვიცე-პრემიერი, რომლის დაქვემდებარებაში ყოფი სამინისტრო ახალი წლიდან გადაიბარებს საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებზე პასუხისმგებლობას. მიუხედავად ეროვნული პლატფორმის მცდელობისა, მათ აქტიური მონაწილეობა მიიღოთ კონფერენციის მცდელობაში და ესაუბრათ იმ ცვლილებებს, სტრუქტურულ ცვლილებებზე, რომელიც სამწუხაროდ საზოგადოებასთან და დაინტერესებულ მხარეებთან ყოველგვარი კონსულტაციის გარეშე დახურულ კახს მიღმა მოხდა. მოხარული ვარ ასევე, რომ კონფერენციას ესწრება კულტურის, ჯანდაცვის და სოციალური დაცვის მინისტრები და ასევე სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელი პირები, ევროკავშირის წევრი ქვეყნის ელჩები, საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის და საერთაშორისო ორგანიზაციების, მედიის, ბიზნესის და წამყვანი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმის მისია საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის გაზრდა და კონსოლიდაცია, დემოკრატიული ღირებულებების პოპულარიზაცია და მოქალაქეთა ინტერესების ადვოკატირება ქვეყანაში საყოველთაო კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. როგორც მოგეხსენებათ, ეროვნული პლატფორმას წარმოადგენს ყველაზე დიდ კოალიციას საქართველოში და ის აერთიანებს 175 საზოგადოებრივ ორგანიზაციას. ეს ორგანიზაციები წარმოადგენენ როგორც თბილისში დაფუძნებულ ორგანიზაციებს, ისევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მომუშავე სათემო თუ სხვა საზოგადოებრივ ორგანიზაციებს. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის საქართველოს ეროვნული პლატფორმა აქტიურად თანამშრომლობს მთავრობასა და პარლამენტთან, რაც ფორმალიზებული არის პლატფორმასა და მთავრობას შორის და პლატფორმასა და პარლამენტს შორის მემორანდუმებით. ამ მემორანდუმების საფუძველზე ჩვენ საშუალება გვეძლება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს მთავრობამ გაგვიზიაროს რეგულარულად ის საჯარო პოლიტიკის დოკუმენტები და პარლამენტმა კი საკანონმდებლო პროექტები, რომელშიც ჩვენ აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას და ვაწოდებთ ჩვენ რეკომენდაციებს. და მე მინდა ამ მადლობა უთხრა ესეთი ჩართულობისთვის, როგორც საქართველოს მთავრობას, ასევე პარლამენტს. როგორც მთავრობამ, ისე პარლამენტმა პლატფორმის არაერთი რეკომენდაცია გაითვალისწინა. მაგალითად, ასოცირების შესახებ შეთანხმებისა და ასოცირების დღის წესრიგის განხორციელების 2017 წლის ეროვნული სამოქმედო გეგმის პროექტში ასახულია ეროვნული პლატფორმის წევრი ორგანიზაციების მიერ შემუშავებული რეკომენდაციები და შენიშვნები. თუმცა, ასევე ხშირია ეროვნული პლატფორმის წევრი ორგანიზაციების მიერ განცხადებების და პოლიტიკის დოკუმენტების სახით გაჟღერებული რეკომენდაციის არ გათვალისწინებაც. ამაზე მომდევნო დღეს ვისაუბრებთ სხვადასხვა სესიებზე, ვისაუბრებთ ამ პროცესზე და ასევე იმ რეკომენდაციებზე, რომელსაც ჩვენი პლატფორმის წევრებს აქვს. საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმება, ისევე როგორც ევროინტეგრაციის პროცესის მიმართ, საქართველოს მოსახლეობას უმრავლესობის მოლოდინი ქვეყნის შიგნით სოციალურ და ეკონომიკურ სფეროში რეფორმების გატარებას უკავშირდება. ევროპის ფონდის, რომელსაც მე წამოვადგენ, 2017 წელს ჩატარებული გამოკითხვის თანახმად, საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას მოსახლეობის 71% უჭერს მხარს. ევროინტეგრაცია მოსახლეობის დიდ ნაწილს საქართველოში არსებული ბევრი პრობლემის დაძლევის საშუალებას ესახება. ამავე გამოკითხვის შედეგად მოსახლეობის 59% აფიქსირებს მოლოდინს, რომ თუ საქართველო ევროკავშირის წევრი გახდება, გაიზრდება როგორც პენსიების ოდენება, ასევე სამუშაო ადგილების რაოდენობა.
მოსახლეობის 58% კი ელის, რომ გაიზრდება მათი შემოსავალი და უფრო ხელმისაწვდომი გახდება სამედიცინო მომსახურება. ხოლო 57% მოლოდინია, რომ შემცირდება სიღარიბე. დემოკრატიული ინსტიტუტების ფუნქციონირებასთან დაკავშირების მოლოდინებს რაც შეეხება 63%-ის აზრით ევროკავშირი გაწევრიანების შემდეგ საქართველოში მეტი სიტყვის თავისუფლება იქნება, 57%-ის ჯერა რომ უფრო დაცული იქნება უმცირესობათა უფლებები, 54% ჯერა რომ გაიზრდება სასამართლოს დამოუკიდებლობა, 62% ჯერა რომ ქვეყნის უსაფრთხოება და 71% რომ განათლების ხარისხი გაუმჯობესდება. ბოლო წლებში რეფორმების განხორციელებით და ევროკავშირთან დაახლოებით ამბიციით საქართველოს განამტკიცა თავისი პოზიცია, როგორც ერთ-ერთმა უმთავრესმა და სტრატეგიულმა პარტნიორმა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის. 2017 წელს ევროკავშირმა და საქართველოს კიდევ უფრო გააღრმავეს ურთიერთობები. მოგეხსენებათ, რომ ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ეტაპი იყო შენგენის სივრცეში მოკლევადიანი ვიზიტებით უვიზო მიმოსვლის დაწყება 2017 წლის გაზაფხულს, ასევე 2017 წელს საქართველოს განაგრძო მიგრაციის სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის განხორციელება და მიგრაციის ერთიანი ანალიტიკური სისტემის დანერგვა. ენერგეტიკული თანამეგობრობის ხელშეკრულებასთან საქართველოს მიერთება სრულ მხარეთ 2017 წლის ივლისში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია ევროკავშირთან საქართველოს დაახლოების გზაზე. მნიშვნელოვანია, რომ ბოლო წლებში და 2017 წელსაც ფიტოსანიტარიული პოლიტიკასა და კანონმდებლობის სფეროში მნიშვნელოვანი მიღწევები გვაქვს. რა თქმა უნდა, საჭიროა დამატებითი ძალისხმევა იმისათვის, რომ სურსეთის უნებლობის გაუმჯობესდეს საქართველოში და ასევე რომ სოფლის მეურნეობის პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე გავიტანოთ. ევროკავშირის 2017 წლის შეფასების საქართველოს მიერ ასოცირების ხელშეკრულების შესრულებაზე აღნიშნავს იმ პრობლემებს, რომელიც შესახებ თითოეულმა ჩვენთანგანმა ძალიან კარგად ვიცით. კერძოდ, საქართველოში ქალთა მიმართ ძალადობის მაღალი მაჩვენებელი, სხვადასხვა მარგინალური ჯგუფების მიმართ დისკრიმინაცია, ბავშვთა და ასევე საყოველთაო სიღარიბე, უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, სასამართლოს დამოუკიდებლობის მიმართ დაბალინდობა, შრომის უფლებების ხშირი დარღვევა, მომხმარებელთა უფლებების შესახებ კანონის მიღების გაჭიანურება, ენერგოეფექტურობის საჯარო პოლიტიკის თუ კლიმატის ცვლილებების საკანონმდებლო ჩარჩოს არ არსებობდა. მიუხედავად ამ პრობლემური საკითხების კომპლექსურობისა და ზოგ შემთხვევაში მათი გადაჭრის გაჭიანურებისა, წამს რომ მათი მოგვარება შესაძლებელია ძალების გაერთიანებით. ამის იმედს გვაძლევს როგორც საზოგადოების ამ საკითხების მიმართ მაღალი ინტერესი, ასევე სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა და მთავრობის და პარლამენტის განცხადებული მზაობა იმუშავა მათ მოგვარებაზე და რა თქმა უნდა ევროკავშირის მხარდაჭერა. არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე და აღმოსავლეთ პარტნიორობის მიერ კონკრეტული შედეგების მისაღწევად საქართველოს და ევროკავშირის შორის თანამშრომლობა ეფუძნება 4 ძირითად პრიორიტეტულ სფეროს, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სხვადასხვა სესიებზე. ეს არის ძლიერი მმართველობა, ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი კავშირები და ძლიერი საზოგადოება. გარდა 4 პრიორიტეტულ სფეროში კონკრეტული ამოცანების დასახვისა, განსაკუთრებული ყურადღება ასევე უნდა დავუთმოთ ყოველმომცველ საკითხებს, როგორიცაა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების მეტი ჩართულობა პოლიტიკის ფორმირებაში, გენდერული თანასწორობის და დისკრიმინაციის აღმოფხვრა. და ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მიუხედავად მოსახლეობის და საზოგადოების მხარდაჭერის ევროინტეგრაციის პროცესის მიმართ, სტრატეგიული კომუნიკაციის გაძლიერება და მედია პლურალიზმის და დამოუკიდებლობის მხარდაჭერა. კონფერენციის დღის წესრიგი, როგორც უკვე აღნიშნეთ, სწორედ ამ 4 სფეროს და ყოვლისმომცველ საკითხებს განხილვას ეძღვნება. რათა სამოქალაქო საზოგადოების სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების, რომლებიც ხშირად მარგინალურ ჯგუფებს წარმოადგენენ, ჩართულობით მოხდეს კონკრეტული შედეგების მიღწევა. განსაკუთრებული ყურადღება და ერთ-ერთი სესია კონფლიქტების მშვიდობიან მოგვარებას ეძღვნება. თუმცა ამ 4 ძირითად სფეროში არ არის ჩამოთვლილი კონფლიქტების მოგვარება, როგორც მოგეხსენებათ, ევროკავშირმა საქართველოს უსაფრთხოების გაუმჯობესებაზე პასუხისმგებლობა აიღო.
2008 წლის აგვისტოს შეიარაღებული კონფლიქტის დამთავრებისთანავე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ დაიწყო მუშაობა და მას შემდეგ UMM-ს 200-მდე მონიტორი ახორციელებს სადღეგამისო პატრულირებას აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზების მიმდინარე ტერიტორიაზე. საქართველო თავის მომავალს, როგორც იცით, ევროპაში ხედავს. ამგვარად მჯერა, რომ ევროპული ინტეგრაცია ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის უმთავრესი პრიორიტეტი და სახელმწიფო უწყებების საქმიანობის საერთო აღმოსავლელი წერტილი კვლავ იქნება, რათა ევროინტეგრაციის პროცესი სოციალური სამართლიანობის და ეკონომიკური კეთილდღეობის მიღწევაში და საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების გაუმჯობესებაში დაგვეხმაროს. ნაყოფიერ დებატებს მგისურებთ და წარმატებულ კონფერენციას. დიდი მადლობა. Thank you very much, Madam Chair, Mr. Speaker, representatives of the Georgian Parliament, members of the government, Mr. State Minister. Ladies and gentlemen, it is quite rare that we have the opportunity to speak to so many representatives of civil society together, also with high representatives of the Parliament and the government. And I would like to thank very much the Speaker for providing us this opportunity, and very much also we appreciate the work of the Georgian National Platform in organizing this event. If I look around in the room, I have many familiar faces, and my first word should be the word of gratitude to all of you for having worked together with so much dedication on the approximation between the European Union and Georgia in the last years. I cannot convey to you how much we appreciate the cooperation and even the human relationship with you. And obviously, we count on that as we look forward to the future. This conference is organized at a moment when we speak a lot about the Eastern Partnership, but also about the association process between Georgia and the European Union. You know that the Eastern Partnership is a policy of 34 countries, among them the 28 member states of the European Union. And here I would like to highlight the presence of the ambassadors of the member states of the European Union at our meeting. We will continue discussing the outcome of the Brussels summit of the Eastern Partnership in the coming weeks and months. And it is important to have these discussions. Without any doubt, the summit, and that we know already, was an effort to dynamize the cooperation between the member states and the Eastern partners by focusing on areas where there can be practical deliverables in the coming years. Practical deliverables that serve directly the interests of all of our citizens, and practical deliverables which have consensus among the 34 countries as an objective for the coming period. And I think we have done quite a lot. What now stands before us is to implement these decisions. But these decisions obviously are not separate from the bilateral processes of each of the individual partners. And here, obviously, Georgia is the country that in many respects has done more and better
than many others. That also means that we need to continue implementing the process of our association. And I would like to tell you that we paid a lot of attention to ensuring that there is harmony, coordination between the further process of the association and the implementation of the Eastern Partnership. You will see that there will be growing differentiation among the 6 countries, depending on their own ambitions. But also, we will also make differentiated offers to each of the 6 countries. And I think that the summit already has shown that. The objectives we will discuss further, in what areas we will work. I think Kathy has already mentioned them. I don't want to go into them. But obviously, now the task is to see what can we do in Georgia in the coming years, specifically in those areas. We will be ready to take part in these discussions with you, and much more, we will be ready, of course, to take part in the active implementation of our common decisions. In the area of the association between us, so the bilateral area, we have just agreed on a new association agenda. As you know, we also have, just as a recent news, agreed on a so-called single support framework, which is the European Union program to provide financial assistance to sustain this work. This financial assistance will be in the range of 450 million euros of grant support in this coming period that is ahead of us, which is more or less at the same level as the financial support was or has been in the last years. So we have a political platform, clear decision, we have a process, we have the commitments, and we have the means. So we need to implement now these decisions, and here your role is fundamental. To conclude, let me say that for us, the work of the Georgian National Platform, the work of civil society, the work of your organizations is a fundamental component of this process. First of all, yes, because as people say it frequently, there is a need for NGO oversight. But let me also say that we very much hope that we can work together in order to present the outcome of these last steps in our approximation, take it out into the whole of Georgia, explain to more and more people what are the benefits of our cooperation and what is at stake when we are reflecting on how to move forward our cooperation. It is also important that we will continue working also in practice, also with civil society in implementing our common decisions. You are not just an essential part of this process, but I think that you have developed expertise, you have developed knowledge and understanding that will help us not only to implement what we have on the table, but also to have a common reflection about the future. So how we will develop further our relationship, how the approximation between Georgia and the European Union should continue in the coming years, how the Eastern Partnership and the association should be shaped further in the future. So you are part of our work that has been done until now, part of the immediate implementation of our decisions, and we count also on your important contribution on our common reflection about the longer-term future. Thank you very much for your attention. Thanks a lot. მოგესალმებით ყველას. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, პირველ რიგში თქვენ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამგვარი ღონისძიების ჩატარებისთვის პარლამენტში და მე ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი ყველასთვის, რომ რამდენად მნიშვნელოვანია საპარლამენტო
თვალყური საპარლამენტო მონიტორინგი იმ პროცესისა, რომელსაც ქვია ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ეს შემთხვევით არ ხდება ბუნებრივია. მე მინდა მოგესალმოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი გიორგი კვირიკაშვილის სახელით. მე მინდა მოგესალმოთ საქართველოს ვიცე-პრემიერის საგარეო საქმეთა მინისტრის ბატონ მიხეილ ჯანელიძის სახელით. ალბათ დღევანდელი ჩვენი თავშეყრა მაშინ, როდესაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი, საქართველოს შრომის, სოციალურ საკითხთა და ჯანდაცვის მინისტრი და საქართველოს კულტურის აწუყე, ალბათ მალე სპორტის ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრები ბრძანდებიან აქ, თავისთავად მეტყველებს იმაზე, თუ რამდენად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიწყებთ ჩვენ დაწყებული თავდაცვიდან დამთავრებული კულტურამდე და ჰუმანიტარულ ურთიერთობამდე ჩვენს დიალოგს ხალხთან, რომლებიც ყველაზე ახლოს არიან ჩვენთან, მე ვიტყოდი. ხალხთან, რომელთან ერთადაც ჩვენ შევიმუშავეთ ერთობლივი სტრატეგიული ხედვა, მათ შორის სტრატეგიულ კომუნიკაციასთან დაკავშირებით. არასოდეს ალბათ ყველანაირი გადაჭარბების გარეშე შემიძლია ვთქვა, არ ყოფილა საქართველოს მთავრობა ისე ახლოს ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ესე გახსნილი, როგორც არის დღეს. და მე მგონი ამასთან დაკავშირებით ყველა ვთანხმდებით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის, მნიშვნელოვანი თითოეული ნაბიჯისთვის, თითოეული სტრატეგიული ხედვის შემუშავების თვალსაზრისით. და ჩვენ ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ ესე. სადაც არ უნდა ვიყოთ, როგორც არ უნდა ვიყოთ, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენი ხედვები, თქვენი რჩევები, თქვენი შორს მჭრეტელი იქნება ეს გრძელვადიანი თუ მოკლევადიანი ხედვები, ყოველთვის ჩვენთვის იქნება მხოლოდ და მხოლოდ სასიკეთო. მე მინდა მივესალმო ასევე ჩვენს საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლებს, ჩვენს ელჩებს. მათ მოადგილეებს, მათ წარმომადგენლებს, რომლებიც ელჩები ვერ იმყოფებიან დღეს აქ გარკვეული მიზეზების გამო, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს ამ მიმართულებით აკეთებენ ჩვენთან ერთად. დაწყებული ვიზის ლიბერალიზაციის ეგრეთ წოდებული კამპანიიდან დამთავრებული ევროპის თუ ნატოს პოპულარიზაციამდე. იმიტომ რომ ჩვენ ამას მარტო ვერ შევძლებდით. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ. მე ვხედავ აქ ჩვენს მეგობრებს, მე მინდა მივესალმო ბატონ იანოშ ჰერმანს, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ალბათ, მე ვიტყოდი ყველანაირი გადაჭარბების გარეშე ახლო მეგობარი ჩვენი ქვეყნის, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ ევროკავშირთან პოლიტიკური ასოცირება და ეკონომიკური ინტეგრაცია იქცეს რეალურად ჩვენი ქვეყნისთვის. და იქცეს კიდევ უფრო დაახლოების თვალსაზრისით არა მხოლოდ გეგმებად, არამედ მე ვიტყოდი აი რეალურ უკვე საქმეებად და მე ვიტყოდი ალბათ რომ 24 ნოემბერს გამართული აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, რომელიც ბრიუსელში გაიმართა, იყო მართლაც რომ სიმბოლიკების გარეშე რომ ვთქვათ, პრაქტიკული, შედეგზე ორიენტირებული და ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვინდოდა და რა თქმა უნდა დღესაც გვინდა, ხვალ რომ გავიღვიძებ, მინდა რომ ვიყო ევროკავშირის წევრი. ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი, ბუნებრივია. მაგრამ ჩვენ ვიცით და ვართ რეალობაზე დაფუძნებული, რომ ეს არ მოხდება ერთ დღე-ღამეში, მაგრამ მოხდება ძალიან დიდი შრომის ფასად. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას ჩვენ ერთად ყველა შევძლებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც არის პირდაპირ კონტექსტში მოსული ჩვენს სამთავრობო 4 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც ეძღვნება უკეთეს good governance, როგორც იტყვიან, უკეთეს მთავრობას და უკეთეს თქვათ მენეჯმენტს ქვეყნის შიგნით, რომელიც ეძღვნება ინფრასტრუქტურის განვითარებას, რომელიც ეძღვნება მეტ განათლებას და განათლების პრიორიტეტიზაციას ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა, ამავე დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ნაბიჯი, რომელიც გადაიდგმება ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღო ამ სამიტმა, არის სრულ კონტექსტში მოსული ამ მთავრობის პრიორიტეტებთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ იგივე ვთქვათ, როუმინგის ტარიფები იქნება, იგივე ეკონომიკური, საინვესტიციო პროგრამები, ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგმება აღმოსავლეთ პარტნიორობის და არა მხოლოდ აღმოსავლეთ პარტნიორობის კონტექსტში, საქართველოს ევროკავშირთან თანამშრომლობა იქნება კიდევ უფრო მეტად სტრატეგიულად ორიენტირებული იმაზე, რომ მეტი გამოვიღოთ ჩვენ და მეტი წამოვიღოთ თქვათ ბრიუსელიდან. ჩვენ არ გვჭირდება არავის და ყველას ამას ვეუბნებით, ჩერითი, რასაც ქვია. ჩვენ არ გვჭირდება, არ არის საუბარი მხოლოდ ფულზე. ფული, ენერგია, შრომა, განვითარება, ინტელექტუალური პოტენციალი დამიჯერეთ ძალიან დიდად არის საქართველოს მთავრობისგან, საქართველოს ჩვენი სახელმწიფოდან გასავალი. როდესაც გვეკითხებიან ხოლმე რა ვართ ქართველები, ჩვენ არ ვართ მარტო კარგი ღვინო, ჩვენ არ ვართ მარტო კარგი
სამზარეულო, ჩვენ არ ვართ მარტო რაღაცა ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტი და ასე შემდგომ. ჩვენ ვართ ინტელექტუალური პოტენციალი, ჩვენ ვართ თავდაცვა და უსაფრთხოება, ჩვენ ვართ ხალხი, რომელსაც საკუთარი პოტენციალი, საკუთარი კონტრიბუცია და წვლილი შეგვაქვს საერთო ევროპულ და ევროატლანტიკურ ღირებულებებში. ბატონმა ლევანმა ძალიან რთული ნაბიჯები გადადგა სულ რაღაც 1 წლის წინ, ალბათ გახსოვთ, როდესაც 2000-ზე მეტი ადამიანი იქნა განთავისუფლებული თავდაცვის სამინისტროდან. ჩვენ ხანდახან გვიწევს არაპოპულარული ნაბიჯების, მაგრამ სერიოზული ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ ეს არის ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გრძელვადიან და საშუალოვადიან პერსპექტივაში მოგვიტანს ძალიან დიდ სიკეთეს. არ შეიძლება არც ერთი სამინისტრო, დღეს ბევრს ვჯელობთ იმასთან დაკავშირებით, უნდა იყოს თუ არა ამგვარი, ვთქვათ, მერჯინგი, რასაც ქვია, ხო? შერწყმა სამინისტროების. რა თქმა უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ ვიყოთ შეიძლება მცირერიცხოვანი, მაგრამ ვიყოთ ეფექტური თავრობა. მე ვარ 1 წლის განმავლობაში, ბოლო 1 წლის განმავლობაში ამ მქონდა პატივი საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წევრი ყოფილიყავი. მაგრამ ერთმულეთ თავიდანვე 3 თვის მერე განსაკუთრებით უკვე ვიჯერე ის, რომ ეს საჭირო იყო. ეს საჭირო იყო, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვიყოთ ცოტანი, მაგრამ ვიყოთ ეფექტური. ვიყოთ მენეჯმენტზე ორიენტირებული და ვიყოთ ორიენტირებული იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ნაკლები დანახარჯებით, მაგრამ მეტი სიკეთე მოუპოვოთ ჩვენს ქვეყნებს. იგივე იყო ჯავალინების თემა, იგივე იყო ნებისმიერი სხვა თემა, რომელიც უკავშირდება ჩვენს უსაფრთხოებას და უსაფრთხოების პოლიტიკის გატარებას. საქართველო არის ამაყი ქვეყანა, იმითი, რაც შეაქვს საერთაშორისო უსაფრთხოებაში. ალბათ ამასთან დაკავშირებით ვერავინ ვერ შეგვეკამათება. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩვენი ევროკავშირთან ურთიერთობა, რომელიც წარმოადგენს ალბათ არა მხოლოდ საგარეო და უსაფრთხოების პრიორიტეტებს, არამედ შიდა პრიორიტეტებს ჩვენი ქვეყნისა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და არის ის, რომელთან დაკავშირებითაც შეგვიძლია რომ გვიამაყებოდეს. ნებისმიერი ფრეიზერი ნახეთ, დაოსი, სოფლიო ბანკი, ნებისმიერი გამოკითხვები, რომელიც გვაძლევს ჩვენ სურათს, გვიჩვენებს იმას, რომ ჩვენ დაწყებული ეკონომიკიდან დამთავრებული თავდაცვამდე, უსაფრთხოებამდე, კულტურამდე, ჰუმანიტარულ ურთიერთობამდე არის ქვეყანა ვართ, რომელიც შეგვიძლია ვიყოთ ამაყნი და გაუზიაროთ ჩვენი იგივე, ვთქვათ, მონაპოვარი სხვა ჩვენ მეგობარ ქვეყნებს. მე ასევე მინდა ხაზი გაუსვა მოლდოვასთან და უკრაინასთან ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ურთიერთობებს. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც დავიწყეთ სამიტამდე ურთიერთობები მათთან, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ნავში უნდა ვიყოთ, ერთად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ეს იქნება უფრო მეტად საჭირო ბერკეტი იმისათვის, რომ ჩვენი ინტეგრაცია მოხდეს, რაც შეიძლება დროულად და რაც შეიძლება უფრო მცირე ხანში და მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ რეალურად მივახციეთ შედეგებს და შედეგი იყო 24 ნოემბერი. შედეგი იყო რეალურად ის დოკუმენტი, საბოლოო დეკლარაცია, რომელიც აისახა და ასახვაპოა ჩვენს აღმოსავლეთ პარტნიორობის დოკუმენტში, სადაც პირდაპირ არის ნათლად დაჩვენები, თუ რამდენად შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ ეს ყველაფერი. ეს გამოსაყენებელია, იმიტომ რომ თითოეულ გლეხამდე, თითოეულ ფერმერამდე, თითოეულ რეგიონამდე, განსაკუთრებით ეროვნული უმცირესობები დასახლებულ რეგიონამდე მივიდეს ეს მე ვიტყოდი სტრატეგიული კომუნიკაცია ჩვენს თანამოქალაქეებთან. რატომ ევროპა, რატომ ნატო, რატომ ევროკავშირი და არა მაგალითად ევრაზია და არა მაგალითად რუსეთი და ასე შემდგომ, რომლებიც ძალიან ხანდახან მათი ვთქვათ გამოყენებით იმ პროპაგანდისა, რომელსაც ისინი იყენებენ დღენიანად, საკმაოდ ისეთი რთული თემა გახდა არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ საერთოდ ცენტრალურ თუ გნებავთ დასავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის. ამიტომაც ვიბრძვით და ვიღწვით, მაგრამ ჩვენ ვიბრძვით და ვიღწვით ევროპული მეთოდებით, ცივილური მეთოდებით. ჩვენ პროპაგანდას არასოდეს არ დავპირისპირები ვართ ანტიპროპაგანდით და არ ვაპირებთ, რომ ამას გავაკეთოთ მომავალში. ჩვენ პროპაგანდას ვუპირისპირდებით ჩვენ თანამოქალაქეების ცნობიერების გაზრდის მიზნით და ჩვენ ამას კარგად უგლავდებით, მე მინდა გითხრათ. 95%-ზე მეტმა იცის ჩვენმა თანამოქალაქეებმა, რატომ და როგორ უნდა იარონ უვიზოთ ევროკავშირისა და შენგენის ზონაში. 95%-ზე მეტმა ჩვენმა თანამოქალაქეებმა იციან, რა არ უნდა გააკეთონ, რომ ისინი ან გამოძევებულ იქნენ, ან საფრთხე შეუქმნან სხვა თანამოქალაქეებს ამ მიზნით. ძალიან კარგად მიმდინარეობს ეს პროცესი, მე მინდა გითხრათ, რომ ეს გრძელდება და დარწმუნებული ვარ, რომ ვიცე-პრემიერის პორტფელის ხელში კიდევ უფრო ძლიერად გაძლიერდება და კიდევ უფრო მეტი ასახვა ექნება როგორც საგარეო, ასევე საშინაო კომუნიკაციას ამ თვალსაზრისით. მე კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ. მადლობა გადაუხადო ქალბატონ ქეთის, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს, აშა-აქარიტუში ვიცი და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომელთანაც მე ყოველთვის მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა. და მე მინდა რომ გითხრათ, შეგფირდეთ, რომ ჩემს მომავალ
მოღვაწეობის პერიოდშიც ანალოგიურს შევეცდები, რომ შევინარჩუნო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც თავრობის თითოეული წევრი. ყველანაირი გადაჭარბების გარეშე დღეს საქართველოს მთავრობა როგორც არასდროს არის ახლოს ხალხთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, თქვენთან და არანაირი პრობლემა კომუნიკაციის, ხედვების წარმოჩენის, ნებისმიერი სხვა საკითხთან დაკავშირებით შეთანხმების არ იქნება და მე მგონი ამას ყველანაირი გადაჭარბების გარეშე ვამბობ. რაც შეეხება სხვა თემებს, რომელიც იქნა წამოჭრილი ამ ღონისძიებაზე, მათ შორის როგორც არის თქვათ მომხმარებელთა უფლებების დაცვა და ასე შემდგომ, მე მახსოვს მე პარლამენტის წევრი ვიყავ იმ პერიოდში, მქონდა ამის პატივი, როდესაც ჩვენ წამოვწიეთ ეს საკითხი და მიდის ბოლოსკენ და ფინალურ ეტაპამდე. დღეს ჩვენ ვფიქრობთ, რა ვიცი, გარემოზე, მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე, საკითხებზე, რომელიც არასოდეს არ გვიფიქრია. არასოდეს არ გვიფიქრია, იმიტომ რომ ყველა მთავრობა, რომელიც აქამდე იყო ჩაბღაუჭებული იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად სკამზე ყოფილიყო, რაც შეიძლება მეტ ხანს ყოფილიყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს ეს ვითარება შეცვლილია და ეს არის სიკეთისკენ შესული და მე ამას გილოცავთ ყველას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.